სამყაროს ინდივიდუალური აღქმედა შემდეგ მისი შემოქმედებაში გადატანა ქმნის ხელოვნებას. სამყაროს ცვლილებასთან ერთად იცვლება ხელოვნებაც. ის გარკვეულწილად დროსა და სივრცეზეა დამოკიდებული, ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ თანამედროვე ხელოვნება ექსპერიმენტულია. დროის განმავლობაში ვიზუალურ ხელოვნებაში შეიცვალა ფორმა, თემატიკა, სამუშაო მასალა გახდა მრავალფეროვანი და მეტი დატვირთვა მიეცა კონცეფციას. თანამედროვე ხელოვნებაზე საუბრისას მნიშვნელოვანია ნამუშევრების პრეზენტაციის საკითხი. დღევანდელ დღეს თანამედროვე ხელოვნებაში მე შემიძლია ვთქვა, რომ თითქმის თავ ნამუშევრის 60%-ია. ანუ როგორ წარმოადგენ შენს თავს, რანაირად შეგიძლია ამ ნამუშევრის წარმოადგენა, გაფორმება და საზოგადოებისთვის, მაყურებლისთვის ამის მიწოდება, არის ძალიან დიდი ნაწილი თანამედროვე ხელოვნებაში. ოთხმოცდაათიანი წლებიდან, როდესაც მეტი ინფორმაცია ჩნდება თანამედროვე კონცეპტუალურ ხელოვნებაზე, იქმნება ვიდეო ნამუშევრები საგამოფენო სივრცისთვის. დღევანდელი ვიდეო ხელოვნება უფრო მეტად ეფემერულია. საუბარია შინაარსზე, მარტივ ფორმებზე და მისი რეპრეზენტაციის საინტერესო მხარეებზე. მხატვრები, რომლებიც ძალიან უბრალო მონტაჟს იყენებენ და ძირითადად ესეა, სადაც არის მხოლოდ ჭრები, მარტივი გადასვლები და ძირითადად ფოკუსი არის იმიჯის უწყვეტობაზე, რომ ეს იყოს ლუპი და ხმაზე. ეს ორი კომპონენტი ქმნის კარგ ვიდეო ნამუშევრებს. 90-იანი წლების ვიდეო ნამუშევრები სხვადასხვა სოციალურ თემას ეხება და გარკვეულწილად საქართველოს განვითარების ისტორიას წერს. ახლანდელი ნამუშევრებიც კავშირში უნდა იყოს დღევანდელობასთან. თემები უფრო მრავალმხრივი გახდა, იმიტომ რომ დღეს ბევრი მოძრაობებია ზოგადად, უფრო აქტუალური გახდა მაგალითად გარემო, ადამიანის უფლებები, სხვადასხვა საკითხები, რომლებიც ფიგურირებენ ამ ნამუშევრებში. 90-იანებში უფრო იყო სამოქალაქო ომი და სხვა საერთოდ სხვა ვითარება იყო და შესაბამისად ის თემები უფრო მნიშვნელოვანი და აქტუალური იყო. თანამედროვე ხელოვნების ნიმუშები ხშირ შემთხვევაში კრიტიკის საგანი ხდება. ერთ-ერთი დიდი პრობლემა თანამედროვე ხელოვნებაზე მოთხოვნილების ნაკლებობაა. ჟან ჯუპუის ველოსიპედი დღემდე აპროტესტებენ ვიღაცები ამ ნამუშევარს, ხო? თითქმის 10 წელი გადის ამ ნამუშევრის დადგმიდან და ეს არის ერთადერთი არა, ვთქვათ, ესე რეალისტური და არა, ვთქვათ, იმაზე ცხენზე ამხედრებული კაცის ქანდაკება, რომელიც ქალაქში დგას და იმასაც კი ებრძვიან და ვიღაცას მიაჩნია, რომ რატომ უნდა იდგეს ახ.